საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ქართველი სუმოის თითეიმურას ჯუღელი მეგობრული ვიზიტით ეწვია. სპორტსმენს უცხოეთში გაგამა რომ მასარუ სახელით იცნობენ. ჯუღელი იაპონიაში ცხოვრობს და უმაღლესი მაკუჩის დივიზიონში გამოდის. კოკაის და ტოჩინოშინის შემდეგ მესამე ქართველი პროფესიონალი სუმოისტია. სპორტსმენი ლევან ყიფიანსა და მის მოადგილეებს შეხვდა და თანამშრომლობის სურვილი თავად გამოხატა. გაგამა რომ მასარუს დებიუტი პროფესიულ ლიგაში 2005 წელს შედგა, 2012 წლის მარტში კი კარიერაში უმაღლეს საფეხურს მიაღწია. გამოვედი საქართველოში საახალწლოდ პირველად მომიხერხდა ისე რომ საქართველოში პირველად შევხვდე ახალწელს და ახლა სპორტის ხრივ რაც შეეხება ძირითადად ჩვენ პროფესიონალურში ვართ ამის ეს ყველანაირად შეუძლებელია რა თქმა უნდა სუმო იაპონური სპორტია მაგრამ ყველანაირი დახმარება აგვითხო ჩვენ მინისტრმა და მადლობელი ვარ ძალიან გამიხარდა ეს ყველაფერი და ყველაფერს დიდი მადლობა